საქართველოს ახალგაზრდული ალიანსის შექმნის იდეა ალბათ გამოწვეული იყო იმ პრობლემით, რომელიც ჩემ წინაშე წარმოქმნა მაშინ, როდესაც აფხაზეთიდან გადმოვედი. და ძირითადად ეს პრობლემა ასოცირდებოდა დამოკიდებულებასთან, იზოლებით გადაადგილებული პირების მიმართ. შეერთ შემთხვევაში ჩვენ საზოგადოებას ან ზოგადად ქვეყანაში წარმოშენილ სხვადასხვა მკვლევარებს თუ ადამიანებს ზოგადად აქვთ დამოკიდებულება და წარმოდგენა ისეთი, რომ იზოლებით გადაადგილებული პირების მიმართ არ არსებობს არანაირი სახის, ასე ვთქვათ, დოგმატური შეხედულება. Შეგიძლიათ ამას უძახოთ ან კიდევაც, საერთოდ ესეთი წარმოსახვითი აბსტრაქტული დამოკიდებულება, რომელიც შეერთ შემთხვევაში არის სტერეოტიპული შეხედულებები და შეერთ შემთხვევაში სწორედ ამ სტერეოტიპული შეხედულებებისა თუ დამოკიდებულების მსხვერპლი ხდება ეს ისრულებით გადაადგილებული პირი. მით უმეტეს, რომ ეს არის პერიოდი, როდესაც 2008 წლის ომი, აგვისტოს ომი მწვავედ მიმდინარეობს და ჩვენ სახლის, ასე ვთქვათ, იზოლებით დაატოვება მოგვიწევა. ამ პერიოდში გავათვითნობიერე ის, რომ მე რაღაცა უნდა შემიცვალა ჩემ თავში, იმისთვის, რომ შემდგომში ყოფილიყავი ძლიერი მოქალაქე, რომელიც სამოქალაქო დონეზე მაინც შეძლებდა და შეცვლიდა რაღაცას. როდესაც ამას მივახწე და ეს მიზანი გამართლდა, ალბათ შემდეგი ეს პროგრესირებადი განვითარების ჩანსაღ გადაწყვეტილება ან ჩანსაღი ნაწილი იქნება და სწორედ ამ არასაფრთხო ორგანიზაციის ჩამოყალიბება იმ მიზნით, რომ ის ჩატეხილი ხიდი აღმოშენებინა მიცვლებით გადაადგილებულ პირებსა და საქართველოში მცხოვრებ ქალაქებს შორის და ამავდროულად აფხაზეთში მცხოვრებ ახალგაზრდებს შორის, რომლებსაც ყოველდღურად უწევთ ძალიან რთულ პირობებში მცხოვრება თუ სწავლება და ზოგადად არსებობა. ჩვენ ვარჩევთ ამ ადამიანებს, რომ თუ გახდები ძლიერი, იქნები ძლიერი მოქალაქე და შეძლებ შენ თავის საზოგადოებაში დამკვიდრებას, მაშინ შენთვის მარტივი იქნება ამ პრობლემებთან გამკლავება და ზოგადად იმ პრობლემებთან გამკლავება, რომელიც ცხოვრების განმავლობაში შეიძლება წარმოიჭრას. იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც აფხაზეთიდან გადმოვდიოდი, ხვდებოდი ერთ რაღაცას, რომ არაფრის დაგეგმვა წინასწარ არ არის არამხოლოდ აუცილებელი, არამედ მიზანშეწონილი. იმიტომ რომ არავინ ამგონი დაზუსტებით არ იცის ის, თუ რა მოხდება ხვალ, რო გაიხვიძებ, როგორ გარემოში გაიხვიძებ, ან საერთოდაც შესაძლებელი გახდება თუ არა შენი სურვილების რეალიზება ხვალ. ამიტომაც ერთი ვიცი დარწმუნებით, რომ წინასწარ არაფერს არ გეკვა ხოლმე და იმასაც ვაკეთებ არის სპონტანური იმ დღეს მიღებული გადაწყვეტილების შედეგი და მგონია, რომ ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხების მიმართ და ზოგადად ამ პროცესის მიმართ არის ჩანსაღი, თუმცა ეს არის ის, რაც მე, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბე და ჩემი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღების ნაწილად გავხადე. 2008 წელს ჩემი საქართველოში გადმოსვლით, მე ამ ჩემი იდენტობის ნაწილი დავტოვე აფხაზეთში, თუმცა მიუხედავად ამისა არ ვიხსენებ ალბათ იმ ტკივილს და ვცდილობ თავიავარიდო ყოველჯერზე აფხაზეთზე საუბრისთვის, იმიტომ რომ მე ვცხოვრობ იმ იმედით და იმ იდეით, რასაც ხვია აფხაზეთში დაბრუნება და ერთიანი საქართველო. შესაბამისად, ეს გულის ტკივილი თუ წყენა იმდენად უკვე აღარ მაქვს, მით უმეტეს, რომ მაქვს ურთიერთობა აფხაზ ახალგაზრდებთან და ყოველ შემთხვევაში ამ ურთიერთობის საფუძველზე არ შემიძლია, რომ ტრანსფორმირება ხდება, იმისმა რომ ტრანსფორმირება ხდება სრულად შეხედულებებსა და დამოკიდებულებებს საქართველოს მიმართ, თუმცა შემიძლია გულწრფელად თქვა ის, რომ რაღაც ცვლილებები უკვე სამშევია და შეიძლება ეს ცვლილებები უფრო მნიშვნელოვან გარდაქმნებში გადაიზარდოს მოგვიანებით.